ვიდეოში, სადაც არის Minecraft-ი. მოგესალმებით მეგობრებო. ვაიმე, დავაჭეროთ. დღევანდელი ვიდეო იქნება Minecraft-ი და ასე რომ ვაპირებთ რომ გადავრჩეთ 15 დღე. მე და ჩემი დეიდაშვილი. რა თქმა მე უნდა. და ჩემი დეიდაშვილი, კი. 15 დღე, ხალხო. ოღონდ თოვლის ბიომი არ გვინდა, რადგან თოვლი არ გვიყვარს. აღარ მიჩვენებს join to friends თუ რა მოდია ეგა ვა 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 ვიკუტები მიშველეთ. მოკვდები ახლა. ქვემოდან იყინები. ქვემოდან მოტეხე ეგ თოვლი. აი, რატომღაც არ გვიყვარს მეგობრებო თოვლი. თემური არ მიჩვენებს რატომღაც. და კიდე ვინც Roblox-ის ვიდეოებს ელოდებით. Roblox-ის დორს კარებების ვიდეოებს. დორს კარების ვიდეოებს ვინც ელოდებით. ჩვენ აუცილებლად გადავიღებთ თუ Minecraft-მა არ შეგვიშვა და ნერვები არ მოგვეშალა. ხო, თემური? ხო? რას? ანუ თუ თამაშმა Minecraft-მა ნერვები მოგვიშალა და არ შეგვიშვა, ისე რომ მერე ხომ Roblox-ის დორს კარებებს ვითამაშებთ. დორს კარებებს არა, მაგრამ სხვას კი. კარგი, დორს კარებები ხვალე დაგვედება. აი, მაგიტომაც არ ჩახტე. მან ერთად არის. ეგეთვია, აქეთკენ გავალ. მანდ ერთკენ წადი. მოდი ჩვენ ჩვენი Minecraft-ი ვითამაშოთ, რადგან არ მიჩვენებს. კარგი? გარდა თავიდან შემოდი აბა. არა, მოდი, ესე ჯობია. ჩვენ ჩვენი ვორდები ვითამაშოთ. ინტერნეტს გამოვრთავ, რადგან ძალიან ჭედავს მერე. ხო და დავიწყოთ. შევქმნათ. ნუ აღარ გვინდა დაწერება, რადგან ძალიან დიდ დროს წაიღებს. კაი, მოკლედ რეკლამებმა დანაწვეტი წაიღეს უკვე. მე ინტერნეტი გამოვვრთე, რომ რეკლამები არ გამოსულიყო შენ ჩვენი ნებაა, თუ გინდა გამოვრთავ, თუ გინდა არა. ძალიან ცოტა სიცოცხლე გაქვს და ერთი გარტყმაც ხარ, რომ მოკვდე. ასე რომ შენ ცოტა full damage არ მიიღო. კარგი, ვაიმე, ტელეფონი წამექცა. ეხა დაველოდოთ როდის შეივსება. და ნუ ძალიან კარგია ჩემთვის Minecraft-ის თამაში, ძალიან დიდ დროს ვაყოლებ ამით და Let's go. აი, შეივსება ნელ-ნელა ივსება და იმედი მაქვს ღამის გათენდება არ მოგვიწევს. აი, აქეთ წამოვჯდები რომ თემურის ძმამ არ გააფუჭოს ვიდეო. შევედით, ლუან იქს გვიჩვენებს. მალე მალე ხო, კაი ადგილი იყოს. Yes, yes, ჯუნგლებში არ დამასპავნა კიდევ კარგი, თორე მეგონა რომ ვაიმე, ნახევარი ჯუნგლებში ვიღვიძებდი. თიკა ნახევარი გული ვარ. ერთ ნახევარი? თუ ორ ნახევარი? ერთ ნახევარი. საჭმელი გინდა? აა, მეთქი მოკვდი, მოკვდი. ცხვარს კვლავ მეგობრებო, როგორც ხედავთ, ცხვარი მოვკალი. მაგრამ საწოლისთვის კიდევ ორი მატყლი მჭირდება. ამ ბიომებში ხანდახან არიან, აბა თუ გამოვიცნობთ ვინები. მართალი ხართ კრიპერები, რომელშიც არიან გველები. კრიპერები მეგობრებო, იმიტომ არ მიყვარს, რომ ანუ მაგათი ხმა არ ისმის რა, ანუ. არის რა მაგათი ხმა, ჩუმჩუმელაა ძალიან და ანუ მე რო წინ მივდიოდი ხა და უკვე წინდა რომ მომადგეს მაგის ხმას აი თქვი თუ არა? კრიპერს ხედავ. იმედი მაქვს ვერ დამინახა. აი ამიტომაც არ მიყვარს ეს ბიომი. ეხა კრიპერი არ შემხვდეს ამ. ვა! სკელეტონი. გაიქეცი, გაიქეცი. აი რატომაც არ მიყვარს მობებით არის სავსე ეს ბიომი, აქედან გამაღწევინეთ. არ გავჩერდები. სანამ ამ ბიომიდან არ გავაღწევ, უნდა ვირბინო. ოჰ. მგონი გამოვექეცი სკელეტონს. აი, გადაუფრა. მე მე. უფ, აი ამიტომაც არ მიყვარს ეს ბიომი. ვა. აა, მეთქი. ბიჭო. გადავამუშავოთ, კიდე კარგი ერთი ცხვარია მაინც მოვკალი საჭმელისთვის. ოიმე დედა. აი რატომ მოვიღებ აი რატომ რა ვერ მივიდა რა ესე. ოპა. პარკურ მასტერი ხემზე მომიწევს ცოციალი მანამდ სანამ ახალ ბიომს არ ვიპოვნი. ქვემოთ სკელეტია? კარგი, აქეთ არ გვინდა მაშინ. ვაიმე სად დავდივარ? კორიგებზე დავდივარ, მე მგონი ხალხო. ვიბინეთ, ვიბინეთ. მგონი ესე ვერავინ არ დამინახავს. არა, არა დამინახავენ, დამინახავენ. ხემზე ვცოცები. წეღან სკელეტონს გავეპარე ჩემი. ვარ გასიბნელი ამას. მე ხე გადაამუშავე მალე და აქედან. გაიქეცი. Let's go, მიდი, მიდი, მოტეხოთ. უფ. და რა ვიცი. ის რა ბიომია მეგობრებო, ეხა არ გავგიჟდე. ყველგან ეს ბიომია. ვაიმე არა, ხე მაინც უნდა ავიღო. არ მოდი ჩავიდეთ. აი აქ ამ ხეში. ვაიმე. 11 მომივიდა. აი აქედან ავიღებ ასე მშვიდად წყნარად ხეს. და გავიკეთებ იარაღებს და როდესაც ქვის იარაღები მექნება, მერე იქ აღარავისთან აღარ დავშინდები და მოვერები ყველას, უბრალოდ ეხლა ნივთები არ მაქვს და მაგეთო გავექეცი. შეიძლება ეს ვიდეო ძალიან დიდი ხანიანი გამოვიდეს, მაგრამ არა უშავს. ყველაფერს გავუმკლავდებით. მე პირადად სითუნები მიყვარს და თუ გინდათ რომ კამერით გადავიღო ვიდეოები, კომენტარებში დაწერეთ და გადავიღებ კამერითაც ვიდეოებს. უბრალოდ მგონია რომ ძალიან არ მოგეწონებათ კამერით ვიდეოების გადაღება და ამიტომაც არ ვიღებ კამერით. მე აღარ დავედი. რაზე მეჭირებაო? ძალიან ცუდი, აი ძალიან ცუდი ბიომია მეგობრებო. არ ვიცი აქედან როგორ გავაღწიო, საერთოდ არ ვიცი. მოკლედ გავაღწევ ამ ბიომს და დაგიბრუნდებით. ძლიუს მეგობრებო, გამოვაღწიე იმ ჯანდაბა ბიომიდან და ამ ბიომში მოვედი. ამას უყურეთ. რა კარგი ბიომი, აქ არც კრიპერები არ არიან, არც სკელეტონები, არც მობები, არც ზომბები, არც ჩქენჯვაკი და არ ვიცი რა. ესეც ჩვენი მეორე ცხვარი, გთხოვ, ორი ბატყვი დამიგდე. ძალიან იშვიათად დამიგდებს ორს და ერთი დააგდო. სანამ დამაღამდება ცხვარი უნდა ვიპოვნო. აგი ვიპოვე. თქვი თუ არა, აი ახსენე რა. აი პროსტ ახსენე რა. და ეგრევე შენთან გამჩნდება. მალე მეთქი მაყურე. Yes. Yes. Crafting table ერთ ცალი, შემდეგ სტიქები. კარგი, ესე რა სტიქ. არა! დებილობა ქნა. ერთი კლიკით და ასე უშვება. ერთი კლიკით დავოჭირე და 32 ჯოხი დამიკრავდა. 31 ჯუღი. არ ვიცი. ეს კრაფტი ტეიბლი მომეცით. მომეცი. ესეც ასე, აქ სადღაცას ქვა დავინახე. დაქრაფტოთ ხმა. ესეც ასე, ქვაც ვიპოვნე, მართალი ყოფილვარ. ესეც ვაიმე, სახეში დავიდგე, ვაიმე, კრაფტი ტეიბლი აქ. ვაიმე, მაღამდება. გამაღამდა, უფრო სწორად. აუ, ვაიმე. რას აკეთებ? რას აკეთებ? ვაიმე, დედა გული გამიხტქე. მოდი აქედან ავიღებ ქვას. ჰიჰიჰიჰიჰი. რას აკეთებ? დაგაღამდა? მე საწოლი მაქვს. საწოლი გვაქვს მეგობრებო, თუ რამე რომ დაგვაღამდეს, დავიძინებთ. კარგად, მშვიდად, წყნარად, ვყოლდოთ წინავართ. აჰა. კარგით. ძალიან კარგი არის ეს, რომ მშვიდად რომ ვიყრებ ქვებს. და ასეთ წყნარ ბიომში ხარ ეხლა. იქე მერჩივნა, იქ დარჩენა მერჩივნა? არასოდეს, ხალხო. იქ არასდროს არ დავრჩები. აი თუნდაც მაწამებდნენ, არასდროს არ დავრჩები. და იმახსოვრეთ ჩემი სიტყვები. რამდენი ქვა მაქვს? შევიდი. როგორც ყოველთვის ერთი თორმეტი. ესეც ასე. ღმერთო ჩემო. იქ ცოცხალი გადავრჩი, მოდი. კრიპერი. მეგობრებო, ბალთებული ძალიან ცუდ დღეშია, ჩემი დეიდაშვილი. მე კიდე არ ხინად ვარ, არაფერი არ მაწუხებს. პროსტა ერთადერთი რაც მაწუხებს ეს არის საჭმელი. იმიტომ რომ არ მაქვს გულები და უკვე ძალიან მშვიდება ფეიფერები. იქით ახლა არ ვითომ რომ დასწორებული ადგილია. მოდი ჯერ ამათ მოვკლაო. კაი რა, მთავარი ეხლა მოვიდა ჯერ. აი რას გავასწორო ჩემი მამზერი. ესეც ასე, ცხვრებიც მივაკალით, აქ შუგარ ქეინებს ვხედავ. მოდი ავიღოთ. ჩვენი რა მიდის? ვაი, მე მგონი ჩვენც კი ბატონო, გვაღამდება. მაგრამ ჩვენ არ გვადარდებს ღამე, რადგან ჩვენ საწოლი გვაქვს და შეგვიძლია დავიძინოთ. საჭმელი მინდა. Chicken, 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 chicken jockey. შენ რატო იცავ ზურგზე ზომბს მითხარი? Where am I? ვაიმე, საწოლი მე თორში მაქვს. სულ გავიჯდე. ვაიმე. მალე გათენდე ღმერთო. სად ხარ? იქ ზომბია, იქ ორი სპაიდერია. ქვის ნივთები არ გაქვს? არსა. მეგობრებო, გავიღვიძეთ crafting table-ი სად წავიღე? მე მაქვს ინვენტორში. ბევრ საჭმელს რომ შევაგროვებ, შემდეგ გამოვწვავ რა. ძალიან ბევრი საჭმელი მჭირდება. წარმოიდგინეთ, 15 დღე უნდა გადავრჩე ამ იმაში, მაინკრაფტის სამყაროში. ამას გაგრძელებებიც ექნება, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, გაგრძელება აუცილებლად იქნება ამისი. ვეღარც დავბივარ. იქითაც ზღვარია, არა ხე ყოფილა. კარგი. რა გამოვწვათ? პირველი, მოდი პირველი ეს იყოს ხის ნებისმიერი ნივთზე წვება. ვინც არ იცოდით, ეს აქეთ დავამაგროთ. ისე ჩემი ინვენტორი ეს აი ესე იმართება, რატო რა არის ეს? არ ვიცი. ჩემი ვაი. მხოლოდ ერთი ცალი გამოიწვა. კარგი ხე უნდა დავხარჯო. გათენდეს ხალხო და დასრულდება ჩვენი ვიდეო რა. ჩვენ 15 დღე გადავრჩებით. ვა, კუ გაიჩითა. ფართები კრიპერი გველით ქერის. ვაიმე. აბა, წარხოდებილობა დაემართა. ჩემიც გამომაგდო. დებილობები ემართება ძალიან დიდი ბოდიშით, აი მართლა ძალიან დიდი ბოდიშით. საჭმელი არ გაქვს? არა, ეს საწმენდია. კარგი, მოკლედ ეხლა ჩვენ ყველაზე ძალიან სკელეტონი არ მასწორს და იქით გაიჩნდა სკელეტონი. კარგი მეგობრებო, ჩვენ ეხლა შევართ და იქ დავამთავრებთ ვიდეოს. და ანუ მორჩება დღევანდელი ვიდეო და ავიდეს მოდი 10 ლაიქზე ძალიან გთხოვთ. ჩემთან ჯერ უნდა გათენდეს და დავასრულებთ ვიდეოს. ძალიან გთხოვთ, აი მართლა ძალიან გთხოვთ, რომ კრიპერი გველივით ის ბორდი წავიდა. გაწერეთ კომენტარებში გველივით დაგეს თუ არა კრიპერი. ბორდი ის წავიდა და კიდე ვაიმე სხვა მაინკრაფტში შევედი ბავშვებო. მაპატიეთ ძალიან არეულ და არ გეფიცებით. რობლოქსში კიდე რა თამაშები ვითამაშოთ მე და ჩემ დედაშვილმა. მა ერთად ვიდეოებით. ასე რომ დალაიქეთ ჩემი ვიდეო აიყვანეთ 10 ლაიქზე ჯერჯერობით 10 ლაიქს მოგთხოვთ, რადგან 100 ლაიქზე ვერ ახვალთ ჯერჯერობით და 10 ლაიქს მოგთხოვთ, ძალიან გთხოვთ ავიყვანოთ ეს ვიდეო 10 ლაიქზე. ცოტა რაღაცნაირი გამოვიდა, ამიტომაც მოგიკლებთ და ავიდეთ 40 ლაიქზე. ჩვენ კი ავიდეთ 10 ლაიქზე, იმიტომ რომ ახლა დავიწყე და უნდა გიკლებთ. მგონი ზომბი დაეჩანთებული ნიჩბით მიყურებს. აბა ჰე, დღეისთვის სულ ეს იყო, არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა, ზარის გააქტიურება და შემდეგი ეპიზოდი მართლა ძალიან მალე დაიდება თუ ეს ვიდეო ავიდა 10 ლაიქზე. გამოიწერეთ არხი, არ დაგავიწყდეთ და ბაი!